ეკლესიაში არის მთავარი და მეორე ხარისხოვანი. Და გახსოვთ, როდესაც მოციქულები დაპირისპირება მოხდება და იქ ვერ ემსახურებიან ყოფითი საჭიროების გამო სამრევლოს და რაღაც დაპირისპირება მოხდება ებრაელობიდან მოქცეულ ქრისტიანებსა და ბერძნებიდან მოქცეულ ქრისტიანებს შორის და ამით მოციქულები ცდებოდნენ. მოციქულები ამბობენ, რომ არ შეიძლება, რომ ჩვენ გავცდეთ ამისათვის და მოციქულები გამოყოფენ ორ რამეს: სიტყვის მსახურება და ლოცვა. Ეს შეიძლება ესე განმარტოთ. ეს არის ლოცვითი მდგომარეობა, შინაგანი ლოცვითი მდგომარეობა, რომელიც ევქარისტიას უკავშირდება, ანუ ღვთისმსახურებას და სიტყვის მსახურება, რომელიც მისიონერობას უკავშირდება. ანუ ეკლესიაში მთავარი არის ევქარისტიული მსახურება, რასაც ჩვენ დღეს ვაკეთებთ და მისიონერობა, ანუ ღვთის სიტყვის გავრცელება. Ანუ მოციქულებრივი მოღვაწეობა, რაც უფალმა თქვა, ის რო სულიწმინდის მადლით განეფინოს და განერწოს. Და ჩვენ უნდა შევძლოთ ეკლესიაში მოსულებმა მეორე ხარისხოვანისა და მთავარის ერთმანეთისაგან გარჩევა პირად ცხოვრებაშიც. Მე უნდა ვიცოდე რა არის მთავარის. Როცა ლაპარაკობ ლოცვაზე, უნდა ვიცოდე რა არის ლოცვა. Როცა ლაპარაკობ ღვთისმსახურებაზე, უნდა ვიცოდე რა არის ღვთისმსახურება. Როცა ლაპარაკობ ზიარებაზე, უნდა ვიცოდე რა არის ზიარება. უნდა ვიცოდე ეს რას ნიშნავს. Და მთავარი მეორე ხარისხოვანისაგან გავყო, იმიტომ რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში მოდიან ადამიანები, რომლებსაც მრავალი წელი, ზოგმა ათეული წლებიც კი გაატარეს ეკლესიაში. ისე, რომ ამაზე არც კი დაფიქრებულან, რა არის მთავარი და რა არის მეორე ხარისხოვანი და სამწუხარო რეალობა ის, რომ მეორე ხარისხოვანი დომინირებს ადამიანთა სულიერ ცხოვრებაში. ასეთი ადამიანები ვერ ყალიბდებიან ნამდვილ ქრისტიანებად და რჩებიან რელიგიურ ადამიანებად. მათ არასოდეს არ ექნებათ ის სიხარული და ის ბედნიერების განცდა და ის ნეტარება, რომელსაც სოცხალ ღმერთთან ურთიერთობა ჰქვია, იმიტომ რომ არ დაფიქრებულან არასოდეს რა არის მთავარი და რა არის მეორე ხარისხოვანი ეკლესიაში.